ინფლაციის, გეოპოლიტიკური არასტაბილურობისა და გაურკვევლობის ფონზე ინვესტორებისთვის განსაკუთრებულ აქტუალობას იძენს კითხვა, საჯობს ფულის დაბანდება. 2025 წელმა დაგვანახა, რომ ერთ-ერთი ყველაზე საიმედო აქტივი ოქრო და უძრავი ქონება. მოლოდინები დამაიმედებელია 2026 წლისთვისაც. სპეციალისტები ელიან, რომ ოქროს საერთაშორისო ფასი უნციაზე $5,000 გადააჭარბებს. უძრავი ქონების ღირებულება კი საქართველოში საშუალოდ კიდევ 4-5%-ის ფარგლებში გაიზრდება. როგორი იყო ოქროს საერთაშორისო ბირჟებზე 2025 წელი და რა პროგნოზებია უძრავი ქონების ბაზარზე მარი მელიქიშვილი გვერდება პირდაპირ ეთერში. საინტერესოა როგორი სურათი გვაქვს მთლიანობაში და განსაკუთრებით საინტერესო ოქროს ნაწილი იმის გათვალისწინებით, რომ მთელი წლის განმავლობაში ოქროზე ფასები სხვადასხვა ნიშნულს უახლოვდებოდა, მერყეობდა სხვადასხვა ფარგლებში და ოქრო იყო ერთ-ერთი მთავარი საინვესტიციო ღირებულება და საინვესტიციო აქტივი, რომელსაც ერთგვარ სწორებას აკეთებდნენ საერთაშორისო კომპანიები. გამარჯობა მაია, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. როგორც უკვე აღნიშნე შენ, უძრავი ქონება და ოქრო ის მთავარი საინვესტიციო ინსტრუმენტებია, რომლებსაც ინვესტორები ყველაზე ხშირად ყიდულობენ იმ იმედით, რომ მათი ღირებულება დროთა განმავლობაში გაიზრდება და დივიდენდების 3%-ების სახით რეგულარულ შემოსავალს მოიტანს. ამ პროცესში ერთ-ერთი მთავარი მიზანი გრძელვადიან პერსპექტივაში კაპიტალის ზრდაა. წარმატებული ინვესტიციის განხორციელებით ინვესტორებს შეუძლია არა მხოლოდ დაიცვან თავისი ფინანსები ინფლაციისგან, არამედ მნიშვნელოვნად გაზარდონ საკუთარი ქონება. სწორედ ამიტომ შეინიშნება მუდმივად აღნიშნულ ორ საინვესტიციო აქტივზე მოთხოვნა, როგორც გლობალურად, ისე ლოკალურად. ოქროს საერთაშორისო ბირჟებით დავიწყოთ, სადაც ფაქტობრივად მთელი წლის განმავლობაში ფასების ზრდის ტრენდი ფიქსირდებოდა. 2025 წელი ოქრომ დაახლოებით $2,600-2,700 ნიშნულზე დაიწყო და მაშინ ანალიტიკოსები და საერთაშორისო ბანკები ვარაუდობდნენ, რომ წლის ბოლომდე ოქროს ღირებულება $3,000-მდე გაიზრდებოდა და მაშინდელი პერსპექტივით ეს იყო ძალიან მაღალი ნიშნული ოქროს ფასისთვის, თუმცა 2025 წლის დაწყებიდან მალევე, კერძოდ აპრილის თვეში, ოქროს ფასი $3,400-საც კი გადასცდა და შემდეგ უკვე დაიწყო საუბარი, რომ წლის ბოლომდე მისი ფასები $3,700 მიაღწევდა, თუმცა არც ეს ფასი აღმოჩნდა ზედაჭერი ძვირფასი მეტალისთვის და ოქროს ღირებულებამ წლის განმავლობაში არაერთი რეკორდი მოხსნა და $4,400-საც არაერთხელ გადააჭარბა. დღეისათვის 1 უნცია ოქროს ღირებულება $4,322 შეადგენს, რაც რეკორდული მაჩვენებელია და შეიძლება ითქვას, რომ საბოლოო ჯამში ერთწლიან პერიოდში ოქრო 70%-ით არის გაძვირებული. საინტერესოა, რა ფაქტორები განაპირობებდა ოქროზე ფასის ასეთ მერყეობას და რამ შეუწყო ხელი პრინციპში მთლიანობაში იმას, რომ აი ასეთი შენ ეხლა აღწერე საკმაოდ კარგად, როგორი სურათი ჰქონდა და რა იყო განმაპირობებელი აი ამ სურათის. კეთილი, ბოლო პერიოდში ოქროს გაძვირება ეკონომიკური და გეოპოლიტიკური რისკების ზრდით არის განპირობებული. ერთი მხრივ ინვესტორები ფიქრობენ, რომ AI-სთან დაკავშირებული სპეკულაციური ბუშტის გახეთქვა საფონდო ბირჟის მკვეთრ ვარდნას გამოიწვევს, რაც ოქროს ღირებულებაზე პოზიტიურად აისახება. მეორე მხრივ ექსპერტები მომატებულ რისკსაც ხედავენ რუსეთ-უკრაინის ომის გაგრძელებასთან და მოსკოვის მხრიდან სამხედრო აგრესიის გაზრდასთან დაკავშირებით, პოტენციურად ასევე სხვა ქვეყნებთან მიმართებითაც. ასეთ დროს ბუნებრივია, რომ ოქროს ფასი იმატებს, რადგან ის რისკებისგან თავის დაზღვევის და ღირებულების შენარჩუნების ერთ-ერთ საუკეთესო საშუალებას წარმოადგენს. საბოლოო ჯამში ოქროს ფასებთან მიმართებით მსხვილ საერთაშორისო საინვესტიციო ბანკებს კვლავ ზრდის მოლოდინი აქვთ. მაგალითისთვის, უმსხვილესი ამერიკული ბანკის JP Morgan-ის პროგნოზით 2026 წლის ბოლომდე ოქროს ფასი $5,055-მდე გაიზრდება. Goldman Sachs-ის პროგნოზი კი შედარებით მოკრძალებულია და $4,900 აღწევს. შენ საუბრის დასაწყისში აღნიშნე, რომ ორი მთავარი აქტივი იყო, ერთი ოქრო, მეორე უძრავი ქონების ბაზარი. რა ხდება უძრავი ქონების ბაზარზე? აქ როგორი სურათი გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ ვაკურდებოდით აქაც საკმაოდ საინტერესო ტენდენციებს, თუმცა ფაქტი სახეზეა, რომ მიუხედავად გარკვეულწილად თითქოს ერთგვარი შეფასებისა, რომ 2025 წლის განმავლობაში უძრავი ქონების ფასები შემცირებისკენ წამოვიდოდა, ეს ტენდენცია ბოლომდე მაინც არ მართლდება და აქ საკმაოდ მყარად დგას უძრავი ქონება, როგორც ერთ-ერთი საინვესტიციო აქტივი. მთლიანობაში როგორ შეაფასებდი ამ მიმართულებით არსებულ სურათს? ნამდვილად ასეა, სწორად აღნიშნე, რაც შეეხება უძრავ ქონებას, მზარდი იყო მისი ფასების როგორც გლობალურად და ისე საქართველოში, თუმცა ეს ზრდა არ იყო ისეთი მასშტაბური, როგორც ოქროს შემთხვევაში. საცხოვრებელი უძრავი ქონების საერთაშორისო ფასი გასულ წელთან შედარებით 2025 წელს მინიმალურად დაახლოებით 2%-ით გაიზარდა, საქართველოში კი ზრდის მაჩვენებელი 5%-ის ფარგლებში იყო. ადგილობრივი, ანუ ქართული ბაზრის მოთამაშეები ამბობენ, რომ ეს წელი მათთვის საკმაოდ სტაბილური იყო და
გაყიდვების კუთხით 2025 წელი დიდწილად 2024 წლის ტენდენციებს იმეორებდა, მიუხედავად რამდენიმე შედარებით პასიური თვისა, საერთო ჯამში ბაზარზე ნორმალური მოთხოვნა შენარჩუნდა. 2025 წლის ერთ-ერთი მთავარი განმასხვავებელი ნიშანი დეველოპერების მხრიდან შიდა განვადებების გაზრდილი შეთავაზება იყო. აღნიშნულის გამომწვევი მიზეზი კი საბანკო სექტორის მხრიდან იპოთეკური სესხების დაფინანსების შეფერხება გახდა. თითქმის ყველა დეველოპერულ კომპანიას ჰქონდა შეთავაზება გრძელვადიანი შიდა განვადებები, რამაც იპოთეკური სესხების ნაწილი ჩაანაცვლა. დეველოპერების მხრიდან საინვესტიციო საინტერესო ლოკაციად კვლავ თბილისი და ბათუმი რჩება, თუმცა გააქტიურებულია სხვა ქალაქებიც, მათ შორის რუსთავი და ქუთაისი. რაც შეეხება ფასების ნაწილს, როგორც უკვე აღვნიშნეთ, ბაზრის მოთამაშეების თქმით, 2025 წელი ამ მხრივად სტაბილური იყო და ფასები დაახლოებით 4-5%-ის ფარგლებში გაიზარდა. დაახლოებით ამავე პროცენტული მაჩვენებლით ელოდებიან ბაზრის მოთამაშეები საცხოვრებელი ფართების გაძვირებას 2026 წელსაც. თბილისში უძრავი ქონების გასაყიდი ფასებისგან განსხვავებით კლების ტენდენცია შეინიშნებოდა ქირაზე და გასაქირავებელმა ფასმა კვადრატულ მეტრზე $10 შეადგინა, რაც 12%-ით ნაკლებია 2024 წლის იმავე პერიოდთან შედარებით. ასევე თბილისში ბინების საშუალო გასაყიდი ფასი $1041 გაუტოლდა კვადრატულ მეტრზე და წლიურად 4%-ით გაიზარდა. რაც შეეხება ტრანზაქციებს, მიმდინარე წლის 11 თვეში დედაქალაქში ჯამურად 37,000-ზე მეტი ბინა გაიყიდა, მხოლოდ ნოემბრის თვეში კი 3627 ტრანზაქცია განხორციელდა, რაც 2024 წლის ნოემბრის მაჩვენებელს 2%-ით აღემატება. როგორც მოგეხსენებათ, დეკემბრისთვის მონაცემები ჯერ დაჯამებული არ არის, თუმცა დეველოპერების საახალწლო შეთავაზებებიდან გამომდინარე მოლოდინია, რომ ნოემბრის თვეზე უკეთესი მაჩვენებლები დაფიქსირდება და წლიურ ჭრილში 2025 წლის მონაცემებით თბილისში ბინების გაყიდვების კუთხით წინა წელს აჯობებს. ბუნებრივია, ჩვენ ამ და სხვა სექტორებს 2026 წელსაც მივადევნებთ თვალს და ჩვენს მაყურებელს ამომწურავ და საჭირო ინფორმაციას ოპერატიულად მივაწვდით. მადლობა, მარი მელიქიშვილი საუბრობდა ბიზნეს პარტნიორის პირდაპირ ეთერში.